კეთდა მოთხოვე ბიჭო. ან მოვიდნენ, ან მოგეხმარონ რა რაღაცა. აუ ერთები ასე შემაეს. ვიდი, კიდევ მე მაგა გონეთ აი ეს. ნორმალურად შევა თქვა თქვა თქვა. I like it. Yes. So wonderful. საღოლ დემნა, ძალიან სწრაფად. გახვალ კიდე? ხო. ხო. აი ჩაკი, რა უშავ. კაი, მოემზადე და დაუძახებ. მეორე პილეტოც მოვიდეს და ორს ერთად უნდა ერთ დროს ფრენა და ხილამურები აქვს და როგორ დავასტარტებათ? ხილამურები გარეშე. გარეშე? ის ორი ბიჭია? ის ორი ბიჭია. აი, ის ხედავთო და დაგიძახებდნენ. არა, საცხოვრებელი. სექტრები როა სკაცაბარ სანამ შემოყავ გუდაუში. სექტრები როა მოჭერა ხარ სკაცაბარ. აი, ცხოვრობ. გიგი მომეხარე რა? ხო, უც დაიჭირე. გინო, მოდი შეხომეხარე გიგი. Спасибо.
Ah, that's the problem.